ბოლო მეორე დონის პირველი დავალების ფარგლებში აღსნის მნას can. Can ნიშნავს შეძლებას. Და დავიწყოთ შეძლების მტკიცებით ფორმას გავივლით, უარყოფით ფორმას გავივლით, interrogative კითხვით ფორმას და მოკლე პასუხებს. Affirmative მტკიცებითი ფორმა. I can მე შემიძლია, you can შენ შეგიძლია, he can მას შეუძლია, she can მას შეუძლია. მდედრობითისთვის it can მას შეუძლია, საშუალო სქესისთვის we can ჩვენ შეგვიძლია, you can თქვენ შეგიძლიათ და they can მათ შეუძლიათ. კითხვით ფორმას, უფრო სწორედ უარყოფით ფორმას აქვს long form, გრძელი ფორმები and short form და მოკლე ფორმები. მოდით დავიწყოთ long form, გრძელი ფორმებით. I cannot მე არ შემიძლია, you cannot შენ არ შეგიძლია, he cannot მას არ შეუძლია, she cannot მას არ შეუძლია მდედრობითისთვის, it cannot მას არ შეუძლია საშუალო სქესისთვის, we cannot ჩვენ არ შეგვიძლია, you cannot თქვენ არ შეგიძლიათ and they cannot მათ არ შეუძლიათ. ახლა ნახოთ როგორ იქნება short form-ებში. I cannot, I can't, you cannot, you can't, he cannot, he can't, she cannot, she can't, it cannot, it can't, we cannot, we can't, you cannot, you can't and they cannot, they can't. ნახოთ როგორ იქნება კითხვით ფორმაში. ადგილს შეინაცვლებენ I და can-ი და იქნება ასე. Can I და ну, вткват, მაგალითის არ ვიყოთ drive. Drive ნიშნავს ტარებას, მანქანის ტარებას. Can I drive? შემიძლია მე ტარება. Can you drive? შეგიძლია შენ ტარება. Can he drive? შეუძლია მას ტარება. Can he drive and can she drive? Can it drive? შეუძლია მას ტარება. Can we drive? შეგვიძლია ჩვენ ტარება. Can you drive? შეგიძლია თქვენ ტარება and can they drive? შეუძლიათ მათ ტარება. ახლა როგორ იქნება მოკლე პასუხები? Can I drive? Yes, I can or no, I can't. Can you drive? Yes, you can or no, you can't. Can he drive? Yes, he can or no, he can't. Can she drive? Yes, she can or no, she can't. Can it drive? Yes, it can or no, it can't. Can we drive? Yes, we can or no, we can't. Can you drive? Yes, you can or no, you can't. And can they drive? Yes, they can or no, they can't. გავიხსენეთ can-ით. მოკლედ დღევანდელი ახსნილი ყველა გრამატიკული ნაწილიდან გამომდინარე თქვენ უნდა შეასრულოთ სავარჯიშოები, მე წარმატებებს გისურვებ და გემშვიდობებით მომდევნო დავალებამდე. ნახვამდის.